თუ ჩვენი კერძი განსაკუთრებული გვინდა გამოვიდეს, მაშინ ღვინოც განსაკუთრებული უნდა შევარჩიოთ. და ეს ყოველთვის არის ვინივერიას ღვინო და ამჯერად კი საფერავი დამჭირდება ხბოს ნეკნებისთვის. რომელსაც დავუმატებ მხოლოდ მარილს და პილპილს და შევწვავ ზეთში მაღალ ცეცხლზე. კარგად დავბრაწავ ყველა მხრიდან და გადავიტან გვერდით თეფშზე. იმავე ტაფაში კარაქში მოვშუშავ ხახვს და როდესაც ჩვენი ხახვი კარამელიზირდება, უკვე გადმოვიტან მობრაწულ ნეკნებს, მოვასხავ ვინივერიას საფერავს, დავუმატებ ქლიავის ჩირს და ნიორს და თავდახურულს ვშუშავ დაახლოებით 45 წუთი დაბალ ცეცხლზე. და ხბოს ნეკნების განსაკუთრებული კერძი მზად არის განსაკუთრებული გემოებით და ვინივერიას საფერავით. ეს არის ღვინო, რომლის ყოველი ყლუპი ზეიმია. გილოცავთ დამდეგს.